მოგესალმებით და ნანატრი თრო წადგა ეფუტბოლი 2025 გამოვიდა და პირველი არის თუ არ ვწდები პირველად. მოდით ავარიაქთოთ რა. საკმაოდ ისეთი საინტერესო და შევადაროთ რა განსხვავება იყო 2024-ში, ეფუტბოლი 2024 და ეს ახალი. ხო, რა თქმა უნდა, აქ მუსიკა ადევს უეჭველი კოპირაითია, ვიცი, მის ალისა, ესე ქვია, მუსიკას და დაუმუტოთ და ისე დავარეაქტოთ რა. წავედით აბა, ნახოთ. ხო, მოკლედ. აი, ესეთი ფერები არის, კი ბატონო. და რა თქმა უნდა, ნუ ტატუთი ვიცანი, მესი, თუ ესეთი იქნება, ძალიან მაგარი იქნება, იმიტომ რომ მაგრად გავს. სახეზეც ნამუშევრები არიან. და ნახოთ, ხო, ესეც ბურთი, ახალი ბურთი 2025-ის. აჰა, კი ბატონო, მიიღო. ხო, ანუ როგორი მომენტებია, იცი, გეგონება. ხო, მაიც ნახოთ, დაარტყა. აჰა, აქაც მესი, იქაც მესი, კი ბა, აქაც მესი. ხო, როგორი მომენტია, იცი, სიზმარში ხარ რა, ყველგან მესი. FC Barcelona, რა თქმა უნდა, პრემიუმ ლიცენზია აქვთ და პრემიუმ სპონსორი არის, ასე ვთქვათ, კონამი ბარსელონაში. შემდეგი არის FC Bayern Munchen. ოპა! ო! ხო, მოკლედ, როგორც ამბობდნენ, დაიწერა, რომ დაემატება თოვლიო. ხო, არ ვიცი, ძალიან ჩამორჩენილები არიან, ასე ვთქვათ, EA Sports-თან, ნუ გასაგები ის ფასიანი, ის უფასოა, მაგრამ დრო იყო, როცა ჩემი თაობა, ჩემზე დიდებიც, აი ამას თამაშობდით, Winning Eleven, Pro, ხო, PES, Pro Evolution Soccer და აჰა, eFootball-ი დაარქვეს რა. ხო, ნუ ცოტა შევეჩვია eFootball-ს, მაგრამ PES, მაინც PES რა. ხო, თოვლი დაამატეს დიახ, საკმაოდ რეალური არის, ასევე თამაშიც გავტესტავთ და გავაგრძელოთ რა. Ну, რეალური ჩანს, ოკეი. აჰა, კი ბატონო, კომბინაცია ბავარიული, ოლისე, მიულერი, სანე, კი ბატონო. შემდეგი Manchester United-ი. აჰა, თავის ლიცენზიებით, მეგობრებო. Snapdragon-ი, ხო, ახლა TeamViewer-ი აღარ ყავს და ახლა ეს არის Zirkzee. ოკეი, შემდეგი Milan-ი. როგორც ისეთ Milan-ის ლიცენზია დაკარგა FC-25-მა, არ იქნება ლიცენზია და იქნება აქ eFootball-ში. კი ბატონო, ფორმები ძველ Milan-ის ფორმებს გავს. Internazionale Milano, Inter-ი. ასევე Inter-ის ლიცენზიაც, ხო, დაკარგა, კი ბატონო, Lautaro. და არსენალი, არსენალ FC. ოკეი, არსენალი მშვენიერია ხა ამის ლიცენზიებიც. უფასო სკვალობაზე, რა ვიცი რა. ძალიან არ უნდა გამსაჯოთ რა ეს თამაში. Atlanta, ხო, Atlanta კი არ და Atlanta სუმერევა ხოლმე. კი ბატონო, კი ბატონო. ხო, გრაფიკაც აი აქ ტრეილერში იმას ჯობია რაც იყო. Ну, თამაში გამოჩდება როგორი იქნება. Lazio, კი ბატონო, ეს გუნდები რაც იტალიური უფრო FC-ს აღარ ექნება ლიცენზია, რაღაც მოგონილი რა. ამათაც ბევრი ექნებათ არალიცენზირებულები. კი ბატონო, სხვა ლიცენზიები. აჰა, მექსიკა. მექსიკის ლიცენზიები მთლიანად ჩემპიონატის ლიცენზიები აქვს. კი ბატონო. Pumas-ი იყო თუ არ ვწდები. Chicharito. კი ბატონო, Chicharito თუ კიდე თამაშობდა, აღარ მახსოვდა, ეს ჟინიაკია, კიდე თამაშობ ჟინიაკი. აჰა, თურქეთის ჩემპიონატი, სრულად full ლიცენზია აქვს. კი ბატონო, მშვენიერია. ძალიან მაგრად მოიხოდა თურქული კლუბები აგერნა, ახეთ ვინ გადავიდა. Chiro Immobile, ეს ვინ არის? ხო, ბრავო რა, თურქეთის კლუბებს ბრავო რა. არა, ну, ეხა არაბეთი კიდე სხვა თემაა, მაგრამ თურქეთს ყოჩახ. შემდეგ, ო, რას მეუნებით? ბრაზილიის ლიგა დააბრუნეს. ერთადერთი ჩემი გულის ტკივილი იყო, რომ არც იქ იყო ლიცენზიები, FC-ს საერთოდ არ აქვს და არც აქეთ იყო. აქ დიდი გაჭირვება იყო რა და ძალიან მაინტერესებს დიდი ალბათობით, ხო, შემდეგ ვიდეოში უკვე დეტალურად თამაში ნახოთ რა, რისი ლიცენზიები აქვს და ასე შემდეგ. და ბრაო, ნუ რადგან აქ აჩვენეს, ესე იგი
ბრაზილიის ჩემპიონატის დაემატება, კიკოფი გაგისტორდება. მათ შორის მეც ვარ რა, ერთ-ერთი ვინც ვისაც კიკოფი მოსწონს, ბრავ. Ну, კარგია რა. პლუს ლიბატონო, ну, კარის ბადე ისე რაღაცა. შეშა ბადე არის, ცოტა რეალური უნდა იყოს. აჰა, გეიმპლეიში სამბობე რომ სხვაობა არისო გრაფიკა და ასე შემდეგო. აქ აწვდის კი ბატონო, თავით აქ ყოველთვის გადიოდა, ეს კარის ბადე მომეწონა, ეს რაღაც სხვანაირი ვიზუალი იყო. აჰა, ну, მიკაუტაძემ გაიტანა ესეთი გოლი თუ ვორცდები საუ პაულო. შემდეგ ლიცენზი. აჰა, ნეიმარი და მესი კი ბატონო. აი, იმედი არ დაეჯახებით. არ ვიცი. ერთ წამს. რა ვიცი, ძალიან რეალურია სახე. კარგად იმუშავეს, ძალიან რეალური არის. ძალიან რეალურია, ბრავო, ბრავო, მართლა ბრავო. თუ ესეთი იქნება თამაში და ამას ვნახავთ. კი ბატონო. აჰა. ოო, my dream, ხო? Dream team-ი. Ribery, მეგობრებო, Ribery არისო, ხო და დაამატეს? აღარ მახსოვს დაწერეთ გულიტი. ერთადერთი ადამიანი ვინც ვერ დავაგდე რა და იმედია დავაგდე. ან ყველაზე მთავარი ადრიანო მინდოდა და ეს დავაგდე. რა თქმა უნდა, გადმოყვება ეს ყველა კარდი რაც მე მყავდა. და რა ხდება? ხო რა. ო პატრიკ ვიე. ო რონალდინიო! Double boost-ი მეგობრებო, ალბათ იცით ერთ boost-იანი იყო უჩქარებს. სხვადასხვა კომპონენტებს აჩქარება. აა დარტყმა და ასე შემდეგ და double boost-ი აქვს და ნუ ალბათ მარტივად ძლიერდება და ძალიან მაგარია ვისაც ეს რონალდინიო ყავს. ვაუ, ასიანი რონალდინიო, ნუ მეც ყავს მილანის რონალდინიო, მაგრამ ეს ორი ბუსტერი, არ ვიცი, ამ პაკებში იქნება. კრიჩინიო, ამ დროს იყო რონალდინიო კი არა, კრიჩინიოს ეძახდი კბილები. ნუ მე გასიმპატიურდა გაიგეთ. ვა, რა მაგრად გავს, ბრავო, მესიც ერთ-ერთი. რონალდინიოს უ ანიმაციაც მშვენიერია, რა მაგრად გავს, ბიჭო, რონალდინიოს. ვასმეუნებ. ძალიან მაგარია. მართლა მაგარია, არ ვიცი, სხვათა შორის FC 25-ში სერიოზული გრაფიკები იქნება ფეისების, სახეების. რა ვიცი, ბრავო. ეგრე სათხარტ აკაუნტ. კაია, რა კუსნაბიჯებით ნენელა იხვეწებიან. მიჩიო, ცუდი არა. ძალიან მაგრად გავს მესის, რა ვიცი, დაწერეთ მესის. იბატონო, ანკარა მესი, რას მეუნები, 100 ოვეროლი, SS-ი, double boost-ი, კონფეტ. აა, ბრავო. აჰა, ნუ მესის დასვაშიც მაგარია. ძალიან მაგრად გავს მეგობრებო. ნუ სახე არის მთავარი, რა თქმა უნდა. აჰა. აკაი მოტყუება გააკეთა. მოტყუ 1, მოტყუ ანკარა მესი, ოხ, დაიძრა ანკარა მესი. აი აქ მოხდებოდა. ყველა მოატყუა საერთოდ. ოხ, შენ გენაცვალე. ყველა კარდი მალდინი. ის რომელი იყო? ეს? საქ ნამიოკები არის, რავი, თქვენ წარმოიდგინეთ, ყურადღება არ მიმიქცევია. ბაჯო იყო თუ არ ვცდები. ოხ, მაიცა, ერთ წამს. ბაჯო. დაწერეთ, ბაჯო იყო თუ არა? აღარ მახსოვს რა, ეხა მე რევა ხოლმე ფუტბოლში და FC-ში. დელპირო ვიცი რომ იყო. კანტონა, მეგობრებო, ეს კანტონა. კაი, ნამიოკებია. ერთ წამს. კი ბატონო, კანტონა მგონი იყო ადრე, აღარ მახსოვს. დამიწერეთ რა. კი ბატონო, აქ ნამიოკები. ბაჯო? ლამი? ლამიც? ლამი იყო თუ არა? მგონი არისო. ბექემი ყველანაირი არის. მოკლეთმიანი, გზელთმიანი, კიკინა, გულიტი, ბერკამპი, რიბერი არისო. სხვადასხვა ჩელენჯი არის. პელებს რო ურტყავ დეილი ჩელენჯი და არ გამაზოთ, ითამაშეთ ყოველ დღე. მეც უნდა გავაკეთო. აა, ბექემი, ლამი. აუ, ის ვინ იყო? ბერკამპი? აა, შმეიხელი. ოკეი. არა, იკარდი, მალდინი, კი ბატონო. მალდინი. ხა, გულტი სახე ესეთი იქნება? საერთოდ კაი. აა, ოკეი. ხო, კაი, გავატაროთ. აა, ყველა მიზდევს მესის რა, Dream Team-ი, რა თქმა უნდა. ეგრევე დაუშვა თავის მკვლელი საცია.
და კლასიკური აღნიშვნა. აჰა, უფ, ცხელი პაკები, ვიყიდოთ თუ ვარდება. იბატონ, ნუ საჩუქრად იქნება. ბალდე, კუნდე, ლევანა, ფატი, აი ეს არ მინდა. გორესკა, ჰარიკეინის, სანე, უპამაგუაერი და გუერერო, გერერო. უუ, ეს უფასოა, მეგობრებო, იცოდეთ. უფასოა, უფასო მეს. მესი ყველანაირი მყავს და ესე. აა, დაბლ ბუსტი. უუ. ბრავო, გავაძლიეროთ. აი ეს, რასაც გეოვნებოდით, მეგო ჩელენჯებში არის რა. პენლებს რო ურტყავთ რა, დეილი ჩელენჯი არ გამაზოთან დაბლ ბუსტი არის რა. ორ მაქს უმატებს და ნახეთ, შრამა. ეს რიბერი მაგარი იქნება ძალიან რა. ო, ნეიმარი, აჰა, თუ არცები ეს უნდა იყიდოთ. $15 ღირს თუ რაღაც, ხო, ფრი არ არის. ბჭო, ანუ მაგარი ეშმაკები არიან რა, ჩუმჩუმელები არიან. ანუ თამაში უფასოა, მაგრამ ეს ნეიმარი თუ გინდაო, გადაიხადე $20. ანუ იდეაში მაინც თამაში უფასო არ არის. Ну, უფასო არის, მაგრამ ეხა ეს ნეიმარი გინდა არ გინდა, მაინც გაგაგდებინებს რა ერთი $20 რა. ზუსტად არ ვიცი რა ღირს. მე ევროებზე ვნახე, 15 ევრო ღირდა, ხო? შესრულებაც ასეთი უნდა, კი ბატონო, მესი. პატარა მესი. დებიუტი რა, 05-იანი მესი არის, 2005-ში რო გამოჩნდა. 100-იანი დაბლი. უფ, ანკარა მესი, ეს მინდა გააჩერეთ. და რა ხდება? სო აჰა, ეს მშვენიერია. მშვენიერი ბეგ. кайფერებია რა, ხასხასა რა. სო? აჰა, სო. იბატონო, ფონზე მუშაობდა, ოკეი. კაი, მოდი, მესის ფონზე დაგემშვიდობებით. აჰა, ხო, რა, მოკლედ, ესეთი ამბები იყო პირველად დავარეაქტეთ eFootball-ის ტრეილერი ოფიციალური, მეგობრებო, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ ნახოთ eFootball-ის თავარ გვერდზე, ჩენელზე და რა ვიცი, ხო, ნუ მუსიკა ისეთი იყო, რომ უეჭველი კოპირაითი იქნებოდა. მოკლედ, ნუ ბევრი ალბათ ელოდებოდით თამაში რა ხდება და ასე შემდეგ, მაგრამ იმედია სწორედ გამიგებთ, ზუსტად 2 დღეში დაიდება უკვე თამაში, რა ლიცენზიებია, რა შეიცვალა პაკო ოპენინგი და ასე შემდეგ. ასევე ნაკრებიც მაინტერესებს, ჩვენი საქართველოსი რა დაამატეს ისე ინგლისურად აწერიათ და თუ არა და ხო ხდებით რა. და kick-off-ები მაინტერესებს, ლიცენზიები და კიდე რა, რომ შევადაროთ რა, გრაფიკები, თამაშები, თოლს ჩავრთავ, პორტუგალ ნაკრებებითაც ვითამაშებ და მოკლედ რა, eFootball-ის სეზონი დაიწყო და გახსნილად ვაცხადებ. რა თქმა უნდა, ვიდეოების სახით გადავიღებ ხოლმე, რაღაცა მნიშვნელოვანი რო იქნება. Ну, ეხა სულ ვერ შეგპირდებით, მაგრამ ხო ხდებით, ეხა მაინც პესისტები ვართ რა. სად იყო FIFA, როცა ამას თამაშობ? Ну, PES. Да, ეს უკვე eFootball-ად გადააქციეს. მოკლედ, არ დაგავიწყდეთ, წყვიტეთ ლაიქები, ასევე ზარისღილაკით გამოიწერეთ არხი და რა თქმა უნდა, 2 დღეში დაიდება, 2 დღეში დაიდება, იმედია გამიგებთ. სწორედ არ გეწყინებათ, ნენელა მიყვეთ, რა გეჩქარება, ეხა იწყება სეზონი, სექტემბერია რა. ასევე კიდევ ერთხელ გეტყვით, სულ რაღაც 1000 გამომწერი დაგვრჩა, ავდივართ 60000-ზე და გათამაშდება $100-იანი თითო-თითო. ანუ ერთი ადამიანი მოიგებს $100-იან FC 25-ის ultimate ვერსიას. ასე რომ იაქტიურეთ და ავიდეთ 60000-ზე და შემდეგ უკვე ვიდეო დაიდება გათამაშების და იქ ყველაფერი დეტალურად წესებს გეტყვით, წესებიც ძალიან მარტივია. საჯაროზე უნდა გქონდეთ პირველ რიგში, ეგ დაიმახსოვრეთ თქვენი არხი, რომ მიხვდეთ გამოწერილი ყავართ თუ არა და Instagram-ზე follow მორჩა და გათამაშების, ну, ერთ-ერთ სტრიმზე გათამაშდება, რა თქმა უნდა, რენდომაიზერით, აი ეს რენდომად, აი ეს ორი იღბლიანი ადამიანი მოიგებს თითო-თითო $100-იანს. მოკლედ, დაგემშვიდობებით და 2 დღეში, უეჭველი, 2 დღეში უკვე შევბეროთ კონცენტრირებული.